아참이 야 참. 카메라 신나 카메라. 아이 და ხედავთ რომ რაც ცოტა რჩება მით უფრო ცხარდებიან კი ბატონო ვიღაცეები იმიტომ რომ ვისაც მარცხის განცდა აქვს ის ცხარდება გენერალური ბრძოლის წინ ჩვენ გასაცხარებელი გასაბრაზებელი არაფერი გვაქვს ახლა იმიტომ რომ ახლოს არის სერიოზული გამარჯობა სერიოზული წარმატება დიდი მადლობა კომბრძანებისთვის და დიდი მადლობა იმ ხარდაჭერისთვის, რასაც გძნობთ კოალიცია ქართული ოცნება, მაშინაც როცა გხვდებით და მაშინაც როცა ვერ გხვდებით. იმიტომ რომ გძნობთ რაღაცეებს ხოლმე, არ არის აუცილებელი შეხვედრა ხანდახან, ისეთ რეალებს ხოლმე ჰაერში რაღაცა. ემოციები, განცდები, განწყობები, რომელსაც ერთმანეთს ვეხმიანებით. Ara guinda ro 1 oktyobri qvelas gamarjoba igos. Ase qvela mokhalakis. Ase ikneba. Da ase unda gavaketso chven es ambav. Unda davasrulot is bankieri traditsia am kveganashi, rodesats archevnebis shemdeg nakhvari sakartvelo gamarjobulia meore nakhvari damarchebulia da is damarcheba gzeldeba 4 tseli. იმიტომ რომ დამარცხებულისთვის მე რაღაც სამართალი, არც სამუშაო, არც დახმარება, არც ხელისუფლება და არი გარიყული საზოგადოება. აი, გვეთანხმება ეს პატარა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში შევძლებთ სახელმწიფოს შექმნას და მე იმ სახელმწიფომ რომ უნდა მიხედოს ყველა პრობლემებს რაც ვაწუხებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ნახეთ 22 წლის განმავლობაში. 25% ხმარდებოდა შეიარაღებას. და ეს იყო ერთ-ერთი მითი, რომ აი ამითი იქმნება სახელმწიფო. შეიარაღება გჭირდება, ჯარი გჭირდება. ჩვენ ჯარისკაცები, რომ მონაწილეობენ საერთაშორისო ოპერაციებში, ჩვენ ამას ხარს უჭერთ. იმიტომ რომ ჩვენ გჭირდება ჩვენი წვლილის გაღება იმ საერთო ამბებში. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი წვლილი არ გავიღეთ, მაშინ სხვებიც მიგვატოვებენ. და თუ მიგვატოვებენ, მაშინ რა გვენის ეს კარგად ვიცით და იმ 2008 წელს ხეთ და მანამდეც ვიცით რა გვენის. ამიტომ ეს უნდა გავაკეთოთ. მაგრამ არ შეიძლება ომობანას თამაში. ომობანას თამაში და ამითი გართობა, რომ აი ასეთი ტანკები, ისეთი თვითმფრინავები და აღმოჩნდა რომ როცა საჭირო გახდა ამის გამოყენება, არ ყავდა ხალხი, ვინც ამას გამოიყენებდა. სამხედრო ოპერაციებზე კომუნიკაცია ხორციელდებოდა მაქტით და ჯეოსელით, ტელეფონებით. იმიტომ რომ საკომუნიკაციო სისტემა რაც ჩამოიტანეს, იმისი მწოდნე არავინ იყო. მოკლედ, ყველაფერი დასალაგებელია. ყველაფერი გასარკვევია და გამოსაძიებელია ძალიან ბევრი რამ. მაგრამ ეს უნდა გავაკეთოთ ცოტა უფრო ფრთხილად და ფაქიზად, ვიდრე თავად გააკეთეს 2060 წლებში. გახსოვთ, მაშინ იყო ერთი ამბავი. შევარნაძის კორუმპირებულ ხალხს უნდა დავისკვნათ, წავართვათ არამი ფული და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. კი, ყველა კორუმპირებულს თავისი უნდა მიეზოს.
მაგრამ არა ისე როგორც კეთდებოდა. ჩვენ ეგ აღარ უნდა გავიმეოროთ. Და თუ თქვენ ჩვენი გამარჯვების შემდეგ ორ კვირაში იგივეს ნახავთ, კამერები ცალღად შევარდა და ვიღაც ეს საწოლი ოთახიდან დაპატიმრება და მე ამაზე დიდი ზარზე იმით და მე ერთ კვირაში გაშვება იმ ხალხის. გადაიხადეს ფული, წავიდნენ. გადასარევად ცხოვრობს ყველა კორუფციონერი შევარდნაძის. ერთი მითხარით, ვინც რაღაცა გაჭირვებაშია. აი, ცნობილი ხალხი, ვინც მაშინ საჩვენებელი იყო ხოლმე. ყველა ძალიან კარგად არის. იმიტომ რომ გადაიხადეს ხარკი, ისინი მაშინაც იხდნენ იმ შევარდნაძის.